რომელსაც კორესპონდენტებთან ერთად ხატია მელქაძე და ნიკა კაცია გაგაცნობთ. ქუთაისის საავტომობილო ქარხანა ფერარის გამოშვებას იწყებს. ნახეთ ბიზნესი ახლა. ქართველი ბატონძორ ხტომელები მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადებიან. ნახეთ სიუჟეტი რამდენიმე წუთში. Tbilisi-ის მერობის კანდიდატები ამომრჩევლებთან შესახვედრად ემზადებიან და დღე-დღამის საარჩევნო პროგრამებს მეცადინეობენ. უგულავას რაინაღლება იგივე აქვს. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა ქრთამის აღებისთვის კიდევ 25 სახელმწიფო მოხელე დააკავა. აქედან 10 ფინანსთა სამინისტროს თანამშრომელია, 10 ეკონომიკის სამინისტროს და 5-იც მოხალისე. Tbilisi-ის ქუჩებში ჭადრების გადაჭრა დაიწყო უკვე იმდენი ჭადარი გადაჭრეს და დაწვეს, რომ გოგა ხაჩიძის უწყებას გარემოს დაცვის სამინისტრო ეწოდა. კომედი შოუს საინფორმაციო გამოშვების სპონსორი გახდა ვაკის ყავის სახლი. ამიტომ ყოველ გამოშვებაში გვექნება თითო ასეთი ნიუსი. ზუკა ნოღაიდელმა და ნინჩა ბურჯანაძემ მოსკოვში საკაიფო დიჟენიები გაჭრეს. Საათაშვილმა დააკომენტარა ის პროსტა კივილი და შაკონათელაშვილი, რომ ამაზე იგნორს აკეთეს პროსტა არაუშავს. პირდაპირ ეთერში ვთავ თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, სადაც უკვე ცხოვრობს ჩვენი კორესპონდენტი და იგორ გიორგაძის ჩამოსვლას ელოდება. თემო ჩამოფინდა თუ არა ბატონი იგორი? გარიკვა ვარხეს ნაცნობლელია და ჩიტულები ისევ მღერია. დიახ, მე ვიმყოფები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ველოდები ბატონ იგორის ჩამოსვლას, მაგრამ სამწუხაროდ ბატონ იგორი ჯერ არ ჩამოსულა. მე აქ დავრჩები და დაველოდები ბატონ იგორს, სანამ არ ჩამოვა ფეხს არ მოვიცვლი აქედან. გარიკვა ვარხე ნაცნობლელია. ეს იყო პირდაპირი ჩართვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. განვაგრძობთ გამოშვებას. რუსეთის სახელმწიფო დუმაში H1N1-ის ეპიდემია მიფეთქა. ღორის გრიპით უკვე იმდენი დეპუტატი დაავადდა, რომ რუსეთი მეზობელი ქვეყნებიდან ტკოს შესყიდვას იწყებს. მოისმინეთ კულტურის სიახლეები. მოზამბიკის დედაქალაქ მაპუტუში აფრიკის კონტინენტის სილამაზის კონკურსი ჩატარდა. პირველ ადგილზე გავიდა ნიგერიელი გოგონა, რომელსაც პრიზად გადაეცა ოქროს დიადემა და 100,000 დოლარი პლასტიკური ოპერაციისათვის. ზურაბ ნოღაიდელის ქორეოგრაფიული ანსამბლი ყორღანაშვილები რუსეთში საგასტროლოდ ემზადება. ანსამბლმა უკვე მოამზადა ცეკვები: ღალატური, ხანჯულურ ოკუპანტური და ოსურ ინტერვენციული. ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში ბიზნეს სიახლეების დრო დადგა, რომელსაც ჩაკო გოგიჩაიშვილი გაგვაცნობს. საღამოშვიდობისა, ჩაკო. მიუხედავად განდაცვის სამინისტროს დაჟინებული მოთხოვნისა, რომ სიგარეტის მოწევა კლავს ადამიანს, ქართველმა თამბაქოს წარმოებლებმა გამოუშვეს ახალი სიგარეტი, ამჯერად კომშის არომატით. აი ეს გახლავთ ის სიგარეტი. არის არაცხოვლებრივი კოლოფში, დევს 20 ღერი და არაცხოვლებრივი კომშის არომატი აქვს. ქართველი თამბაქოს წარმოებლები გვირდებიან, რომ სულ მალე გამოუშვებენ სიგარეტს საზამთროს არომატით. ქუთაისის საავტომობილო ქარხნით ამჯერად იტალიელი ინვესტორები დაინტერესდნენ და ჩადეს კიდეც ქარხანაში ძალიან დიდი ინვესტიცია, რის შედეგადაც ქარხანა მალე დაიწყებს ფერარის მარკის ავტომობილების გამოშვებას. მაგრამ ვინაიდან ქართულში არ არსებობს ფ, ქუთაისურ ავტომობილს ერქმება ვერარი. ქუთაისის ელექტრომექანიკურმა ქარხანამ გამოუშვა მანქანებისათვის სიგნალიზაცია, რომელიც მანქანის მოპარვის მცდელობის შემთხვევაში არ კივის და არ ეძახის პატრულს, სამაგიეროდ ქურც მკაცრად აფრთხილებს. ხელი არ ახლო, ძმაო, კაი ბიჭის მანქანაა. გამოდოს დოლარის კურსის შესახებ. საქართველოს ბანკში აცხადებენ, რომ დოლარი ეღირება 1.71 მიასადი ლარი. ტიბისი ბანკში აცხადებენ, რომ დოლარი ეღირება 1.72 მიასადი ლარი, ხოლო ტაო პრივატ ბანკში აცხადებენ, რომ გვაჩვენეთ როგორია ეს დოლარი და აღარ დავეძებთ. დიდი მადლობა ჩაკო, განვაგრძობთ გამოშვებას. ქართველი ბატუძემ ხტომელები მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადებიან. ვნახოთ სიუჟეტი.
ვემზადებით ამ ჩემპიონატისთვის უკვე რამდენიმე თვეა აქტიურად ვარჯიშობენ სპორტსმენები. თავიდან დავიწყეთ, პირველი 2-3 თვე ჩემთან სახლში ვარჯიშობდნენ, მე სტატკიანი საწოლი მაქვს და იმაზე დახტობდნენ, მაგრამ რაღაც მცირე პრობლემა იყო. ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ხუშოვკაში ცხოვრობდა, იქ წერის სიმაღლის გამო ვარჯიშები ვეღარ გაგრძელდა დიდი ხნით, ტრამვები იყო რაღაც თავის ტრამვები. მაგრამ ახლა გადმოვედით ბატუტზე და ხედავთ, რომ აი სპორტსმენები აქ აქტიურად ვარჯიშობენ. ეს სპორტსმენი კონკრეტულად, რომელსაც თქვენ ახლა უყურებთ, მისი რეკორდი არის 150 მეტრი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სპორტსმენები ამ ჩემპიონატზე კიდევ დაამყარებენ მსოფლიო რეკორდს. თუნდაც გუშინ ერთ-ერთი ჩვენი ბატუტზე მხტომელი ახტა და ჯერ არ დაბრუნებულა ზემოთ არის და როდესაც დაბრუნდება, ჩემის აზრით 300-400 მეტრი რეკორდი უკვე მას ეს ბარიერი დაძლეული ექნება. რაც შეეხება მომზადებას, ნამდვილად ვიცი რა შრომაა საჭირო. მე 1-2 წელი არა, რაც მწვრთნელი ვარ სპორტის სამსახეობაში, 1000 ბატუტზე ვარ გადამხტარი, როგორც იტყვიან, და ნამდვილად ვიცი რა არის საჭირო იმისთვის, რომ წარმატებას მივაღწიოთ ჩემპიონატზე. ჩვენ კიდევ გვინდოდა ერთი ძალიან პერსპექტიული სპორტსმენის გაგზავნა ამ ჩემპიონატზე, მაგრამ სამწუხაროდ ის დააკავეს საზღვის უკანონო გადაკვეთის გამო 3 დღის წინ, ის ახტა ბატუტზე და თურქეთის საზღვარი გადაკვეთა, ასე ვთქვათ, უკანონოდ. მაგრამ ჩემის აზრით ყველაფერს გაარკვევენ იქ სამართალდამცავები და დააბრუნებენ ამ სპორტსმენს თავის სამშობლოში. თვითონ სპორტის სახეობასაც შეეხება ბატუტზე ხტომა, ძალიან პერსპექტიული სახეობაა სპორტის, გარდა იმისა, რომ გამარჯვებებს აღწევენ ჩვენი სპორტსმენები, კიდევ არიან დასაქმებულები მშენებლობებზე. ეს ახლა შემოვიღეთ, პირადად ჩემი იდეა იყო, შევცვალეთ ამ წეკრანები მშენებარე კორპუსებთან. მიყვავს ჩვენი სპორტსმენები და ეზიდებიან ბატუტიდან ზემოთ აგურს, ბლოკს, გააჩ ფიშას და მოკლედ ყველა ძალიან გამოფილა. გადაცემის ბოლოს ამინდის პროგნოზი ხვალიდა მთელ საქართველოში მოსალოდნელია ტემპერატურის მატება, რამაც შესაძლოა ქართული ეკონომიკა სულ დაჩრდილოს. ატამი და ტყემალი რომ აყვავდება, აყვავებულ ეკონომიკას ვინღა შეხედავს? ეს საინფორმაციო გამოცემა დასრულებულია. ხალხთან ერთად ზუსტად 1 კილოში გიანდით.